ეთერი. მსურს რომ დღევანდელ პირდაპირ ეთერში ვისაუბრო ესეთ მნიშვნელოვან ფაქტორზე, რაც გარკვეულმა წრეებმა საზოგადოების თავს რო პოლიტიკოსებს უძახიან, იკადრეს. პირველ რიგში მოვიხდი ბოდიშს, იმიტომ რომ გაციებული ვარ, მე ვერ გავახარებ ქართულ ოცნებას და ვერც ნაციონალურ მოძრაობას, სიკვდილს არ ვაპირებ, ამიტომ ჩაის დავლევი, ცხელ ჩაის სითხეების მიღება საჭიროა თურმე ამ დროს, ავადმყოფობის პერიოდი იცის და იმედია გადავრჩები, იმიტომ საქართველოში რო ვიყო, ეტყობა ჩამომწერდნენ და მერე მიაწერდნენ, რომ კოვიდ ვირუსით გარდავიცვალე, მაგრამ სამწუხაროდ მაგათთვის სიკვდილს არ ვაპირებ. არც კორონავირუსით, მათ შორის. მოკლედ, ჩემო კარგებო, ახლა რა არის, იცით, რო გითხრათ, რომ ამ ხალხისგან ამას არ ველოდი თქვა, გაგიკვირდებათ თქვენ ბევრს, მაგრამ რა არის, იცით, ამხელა თავხედობას არ ველოდი. მართლა არ ველოდი ოღონ რა. ის რო ერთია ხელისუფლებას ფულის სანაცვლოდ გაუპროვო თავისი სიმახინჯე და ნუ ასეთები ცავსია დღეს საქართველო. და გაღრწილებასაც ეტყობა თავისი საზღვრები აქვს ჩვენს ქვეყანაში და საერთოდ ზოგადად, მაგრამ რაც ამ თარხანმოურავმა და რაც ამ ირმა ინაშვილმა იკადრა, მე გულახდილად გეტყვით, რომ ეხლა რო გარბიან და იძახიან, რომ ჩვენ არა ვართ ხატებზე გამოსახული. აი ზუსტად მაგას ვეხები, რომ გამოჩნდა ამათი შემწირველების ხატები. მე სულ თავში და წავალ და წავალ და განვმარტავ და პარალელურად ჩემ გამოცდილებას რაც ამაქვს ამ ხალხთან, მაგაზეც ვილაპარაკებ. თან მოვსვამ რა ჩაის. საკრალულია შევარდნაძე ამითი გააგდო იმ დედაატირებულმა. თუ რა არის იცი? ვაფშე ვინაა ეს თარხანა და ირმა? გასაგებია რომ რუსული წრეებიდან იმართებიან და ესეც საკითხავია რომელი წრეებიდან იმართებიან, იმიტომ რომ რუსეთში ძალიან ბევრი წრე არის, რომელსაც აქვს თავისი გავლენის საზღვრები სხვადასხვა ქვეყნებში. და საცალკეული ორგანიზაციები არის, სადაზვერვო, იქ იმისი, იქ იმისი, იქ იმისი. მოკლედ ახლა ამას შეიძლება არსებითი მნიშვნელობა არ ქონდეს, მაგრამ რომელიმე სერიოზული ორგანიზაციის დაქვემდებარებაში რო იყვნენ ეს გავლენის ჩათლახები. არც ერთი სერიოზული ორგანიზაცია რუსეთში არ დაუშვებდა, აი გულახდილად გეუბნებით ამას რა, რო თარხანა და ირმა გამოსახულიყო ხატზე. და ამათმა როგორ გააკეთეს, იცი ეს? გააკეთეს, აი როგორც მე ნანახი მაქვს მაგალითად, სვანეთში არის ასეთი ბაზილიკური ერთნავიანი ეკლესიებია. აი როგორ გითხრათ, იცით? დაახლოებით მეშვიდე, მერვე საუკუნის უძველესი ქრისტიანული ხანის ქართული ხატწერა. სადაც აი გამოსახულები არის თვით ღვთისმშობელზე და ქრისტეს ჯვარცმაზე უფრო დიდი მოცულობის ფიგურები კანონიკურად, რა თქმა უნდა, და ეს ფიგურები არის ყიფიანების ფიგურები, კი აწერია იქ ძველი ქართულით, რომ ამა ეკლესიის აღმაშენებელი მარმან ყიფან. ამათმაც ასე გააკეთეს. ესე იგი ის სხვა მოვლენაა აბსოლუტურად. სტალინის სახელით დაწყებული ომი ეკლესიასთან. გულახდილად გეტყვით. სხვა მომენტი არის საერთოდ ის ქალი, ის საზიზღარი არსება, რომელმაც ეკლესიაში ეს ისროლა. საერთოდ სხვა მოვლენაა პოლიციის დუმილი დანაშაულებრივი და თანაზიარობა ამ კრიმინალთან. დაუსჯელი როა დღეს. და სხვა მოვლენაა ამათი თავხედობა, ამათი საზიზღრობა, რომ საკუთარ თავებს უფლება მისცეს და ხატებზე დაიტანეს თავიანთი თავები და ეხლა როდესაც ნაციონალურმა მოძრაობამ სკანდალი დაგეგმა მარში ამათ წინააღმდეგ რა. გულახდილად გეუბნებით, ახლა იძახიან იმას, რომ ჩვენ არა ვართ ხატებზე. და რო შეხედო ამ სირქალას ამას, პირადად მაინც არ ვიცნობდე რა, ამ ირმა ყლინაშვილს რა. ეს რო აქ გაკეთებული რა ქვია, ბანტოჩკა ესე, პოლიტიკო. სიგარეტიც რატომ არ დააკავებიეთ ხელში, როცა გამოხატეთ წმინდანი ხატზე, წმინდა ირმუშკა ბაბა-იაგა. და ეს თარხანმოურავი კიდე თეთრთავა, ყლეთავა, ასე აწეული მეფე. ხან იმის შთამომავალი, რა ქვია, ბაგრატიონების, ხან ამ მეფის, ხან იმ მეფის, ხან მაჰმადის, ხან ქრისტეს. რო ვაფშე რო ვერ გაიგებ სადა აქვს ფესვები, მართლა რო ვერ გაიგებ სადა აქვს ფესვები. გიორგი სააკაძის შთამომავალიც როა და ამის წინაპარიც როა და ნუ რა ვიცი, ანეკდოტად ითვლება მაგის ეგრეთ წოდებული რეჩი იმ თავის იმაზე, რა ქვია, ქოცურ ტელევიზიაზე, ობიექტივი რო ქვია. ჯერ ახლა მაგათი დამარხვა უნდა დავიწყო რა. და უნდა დავიწყო, იმიტომ რომ ყველაზე მიუღებელია ადამიანთა დაჯგუფება, რომელიც იყენებს სენტიმენტებს, ხატებს რო თავი გავანებოთ. გულახდილად გეუბნებით ამას რა. ყველაზე მიუღებელია ესეთი ადამიანთა დაჯგუფება ჩემთვის. როდესაც მე რომელი წელი იყო 2016 წელი, როგორ მოვიდნენ ხელისუფლებაში, ამაზეც ვილაპარაკებ. ბიძინა ივანიშვილიდან ჩვეულებრივ ფული ქონდათ აღებული, ბედუკაძისთვის აქ რო ეპატრონათ ევროპაში, მოიპარეს ფული, შეჭამეს. მოიპარეს ფული, შეჭამეს, ბედუკაძე მიაგდეს აქ. აი როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი და მერე აშანტაჟებდნენ ივანიშვილს. და ივანიშვილმა მერე ბედუკაძეც დაახვია, სამწუხაროდ ბედუკაძე მაგათში ყველაზე პატიოსანი ადამიანია, თუ შეიძლება ითქვას ეს. და ეგენი ირმა ყლინაშვილი, ეს ტრაფხანმოურავი, ეგენი არიან ყველაზე საზიზღარი არსებები. ამათმა გააუბრალოეს ნაციონალური მოძრაობის მიერ ჩადენილი კრიმინალი, თავიანთი პოლიტიკანური დამოკიდებულებით, ვაჭრობით ხელისუფლებასთან. აი შენ თუ ამას არ მომცემ, მე ამას ვიტყვი. რო ასეა და სინამდვილეში ბიჭო, ვინ უნდა ააშენოს ქვეყანა თარხანამოურავმა? საკუთარი სიძე რო იმაში და ვიღაცა ლომია რო პარლამენტში დასვა, იმიტომ რომ მისი სიძე იყო? ეს არის მათი პოლიტიკური შეგნების მორალი. აი ახლა იმ მორალზე არაფერს არ ვლაპარაკობ. პენსიონერებს რო პურს აძლევდნენ და მერე ხმებს თხოვდნენ სამაგერად. 2016 წელს მართლა აი გეუბნებით გულახდილად, როდესაც აღმოვჩნდი უზარმაზარი დაპირისპირების წინააღმდეგ რა, თინა ხიდაშელთან, იმასთან. ხო, დაიწყეს ამ თემების გაშუქება თინა ხიდაშელის წინააღმდეგ. აი ამგენმა რა. ტრაქფხალმოურავმა და ირმა ყლინაშვილმა, წმინდანებმა. დაიწყეს ამ ყველაფრის გაშუქება და შემდეგ თინა ხიდაშელთან როგორც გარიგდნენ და დაალაგეს სიტუაცია, მერე აღარ მოუნდათ სიმართლის მოსმენა ქართულ ოცნებაზე. და ეს თავიანთი დემოკრატიული ტელევიზია გათიშეს, აი ტრაკში გაიკეთეთ თქვენი სუბიექტივით, ქვესირებო. ამათ ეგონათ რომ იქ დავწვებოდი იმათ კანალებზე. და ხელისუფლებამ მაგათ ტელევიზიაში გამომიგზავნა მაგათი ბოზი ვიღაცა ალექსანდრე კობაიძე. და შეეცადა რომ დებატებში დაესვათ ჩემთან და იქვე ჩავხადე და მივეცი ერთ ადგილში მაგათი ტელევიზიის მეშვეობით. და არის ის ჩანაწერი, დევს იქ, აქ ჩემ გვერდზე. და იმის მერე გადაწყდა რომ ვინაიდან სიმართლე და ლოგიკა იმდენად ძლიერი მქონდა, რომ არსად არ უნდა დავეძახებიე მე ქოცების და ქოცების აგენტების წინააღმდეგ. აი ეს მტკიცე მასალები, რაც დაუდევი პირდაპირ ეთერში, რასაც არ ელოდნენ, გულახდილად გეტყვით. იმიტომ არ იცოდნენ, რომ ესეთი ინფორმირებული ვიყავი მათ სინაგვეებზე. და ახლა ასეთი ხალხი თავს თუ წმინდანებად გამოხატავენ იქ ხატებზე, მე არ მიკვირს. მე იცით რა მიკვირს? აი ტელევიზიაში რო ყავთ იქ, ანუ ობიექტივის თუ სუბიექტივის იმას რო პოლიტიკას განაგებს ცნობილი საბჭოთა კგბ-ს ტრაკიდან დავერბუკებული აგენტი ვიღაცა ბონდოია მძინარაშვილი. ჩვეულებრივი მეტრაკე. არა რა, ახლა ყველას მისი პირადი ცხოვრებაა, გასექნია სარი უთხრიათ რაგში, მაგრამ ეგენი ხო პატრიოტობაზე დებენ თავს რა, უკაცრავად. და ამ დედამოტყნულს ბონდოიან ბძინარაშვილს ყავს კიდე პატარა ბიჭი იქ თავისი, ილია ჩაჩიბაია. თქვენ უნდა მოусმინოთ ამათ სასიყვარულო ჟღურტულს. აი ზაფხულის თვეში შაშვები სექსუალურ იმას რო გააბამენ ერთმანეთში. გალობას, ბრჭყა რა შესადარებელია, მაგრამ იყო შაშვი მგალობელიო რო არის ნათქვამი რა. და თქვენ უნდა ნახოთ. მე მქონდა ბრჭყალებში ბედნიერება, რომ აი ამ ფაქტებთან დაკავშირებით პირადად ყოფა ეს მე ამიტანია კაც ჩემ თავზე და ხალხის წამებაზე მქონდა თემა იქ ქართული ოცნების დროს, რომ ჯარისკაცები მიყავდათ თვითმკვლელობამდე და რამდენი ჯარისკაცისთვის პილ და ავტომატი გამომიღია და მთელი ამბები, კი? აბა ასე იყო და ხო ვერ დავუმალავ ამ ფაქტებს და ჩემს უკან კიდე ოფიცრები ლევან კობაიძე დღესაც რო აღიარებული პოლიტიკური დევნილია აქ საფრანგეთში და მიცემული აქვს პოლიტიკური მფარველობა. აი რატო აქვს მიცემული? იმიტომ რომ მტკიცე გარემოებები იყო იმისი, რასაც ესენი ქართული ჯარის წინააღმდეგ და ადამიანების უფლებების წინააღმდეგ აკეთებდნენ. ნუ სახალხო დამცველი რას თანამონაწილეობდა ამ ჯარისკაცების თვითმკვლელობამდე მიყვანაში და იმაში, ეს კიდე ცალკე დეტალებია, უჩიკო ნანუაშვილები და ესენი და თამარ გაბიანები და ათასი ყლექალები, მაგრამ აი ესენი დემოკრატიის სახელით მოლაპარაკე პროჭები, წმინდანები. დავით ტრაკ-ფხალმოურავი და ირმა ყლინაშვილი. აი ესენი არიან მიწაში ამ მოსაღები აფერისტები. ეს საზიზღარი არსებები, გარიგებულები ქართულ ოცნებასთან და გარიგებულები, სრულიად გარიგებულები ყველაზე ბილწ რეჟიმთან, დაჟე ნაციონალურ მოძრაობასთან. ეგენი არ არიან მაგათთან წინააღმდეგ. ეს ყველაფერი ჭირდებათ მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ პარტიას ჰქონდეს დაფინანსება, პარტია იყოს კარგად, ითამაშონ როლები, მოუნდება ქართულ ოცნებას ჩაურიცხოს ირმა ყლინაშვილს და ტრაკ-ფხალმოურავს ფული და დაიწყონ ამათმა აქციების გამართვა, მაგრამ იცით რა არის ჩემო კარგებო? გულახდილად გეტყვით რა, ამათი უკვე აღარავის აღარ ჯერა. ამათი უკვე აღარავის ჯერა, ამათ უკვე აღარავინ არ ენდობა. ძალიან მარტივი სურათი არის. აი როცა გადავწყვიტე რა, ვეტერანის საათი ქონდათ რა, მოსვლა და იზორიას წინააღმდეგ ლაპარაკი, მაგათ ეთერში, მაგი ვერ მოვაო ჩვენთანო, იმიტომ რომ სახელმწიფო უშიშროებიდან იყო აკრძალვა, რომ აი პერსონა ნონ გრატად გამომაცხადეს. ირმა ყლინაშვილის და ტრაკ-ფხალმოურავის ტელევიზიაზე, იმიტომ რომ უშიშროების აგენტი ჩანერგილი ადვოკატთა ეგრეთ წოდებულ კორპუსში გაუბახე მაგათ ტელევიზიაში, რო და მისო ეს ის ოპონენტად რა. ვსიო, აი ეგ იყო სიმართლე და დღეს გამოდიან და აი ირმა და აი თარხანი და აი ეს ჩვენ არა ვართ და სწორად განვსაზღვროთ რაზე გვაქვს ლაპარაკი და რას ვითხოვთ და ეს ადამიანები ამდენი ხნის მანძილზე რას ემალებიან. ამდენი ხანი ხო პენსიონერებს ემალებოდნენ უკან, პატრიოტიზმს ხო ემალებოდნენ უკან და ეხლა ემალებიან წმინდანებს უკან. და ამათ თავები გონიათ წმინდანები ხალხო. მე ჩემი გამოცდილებიდან გულახდილად გეუბნებით ამას, რომ სანამ დეს ქართულ პოლიტიკაში იარსებებს ირმა ინაშვილი ეგეთი მოცემულობით და სანამდე ქართულ პოლიტიკაში იარსებებს ვიღაც ტრაკ-ფხალმოურავი. სანამდე მათ ეგრეთ წოდებულ პროპაგანდონურ ეთერში იქნება ვიღაცა ბონდო მძინარაშვილი მეტრაკე თავის საყვარელ ილია ჩაჩიბაიასთან ერთად დამჯდარი, რომელიც არის ზუსტად იმ ეგრეთ წოდებული გენერალი ვლადიმერ ჩაჩიბაიას მეტრაკე ნათესავი, რომელიც ქართულ ოცნებაში დეპუტატად იყო ჯერ ნაცმოძრაობაში, მერე ქართულ ოცნებაში და ღარიბაშვილს უზის იქ კაბინეტში. მრჩევლად, მანამდე ჩვენ ერს არაფერი არ ეშველება. ჩემო კარგებო, მე არაფერს არ უმალავ, არავისი ამათი არ მეშინია. და არც არასდროს ჩემ სიტყვებს უკან არ წავიღებ. მე უბრალოდ ვსვამ ამ კითხვებს. რო გასაჯაროვდეს ამათ პარტიას რამდენი მილიონი აქვს უკვე შეჭმული, შეიძლება თითოეულ თქვენგანს ამდენი ნოლიც სიზმარშიც არ გქონდეთ ნანახი. მაგრამ უკანასკნელი მოცემულობით ირმა ყლინაშვილის და ტრაკფხალ მოურავის პროექტი გამოთქვა ვიღაცა ინჯია. და იქ არიან კიდე სხვადასხვა როჟები არიან იქ, მაგრამ აი რა გააკეთეს იცი? აი ესეთი მანევრი გააკეთეს. გადადგნენ თვითონ არიერგარდში. აჰა, აი არიერგარდს აღარ ვიტყვი რა. აი იქ ცოტა უკან დაიწნენ. და რას დაილოდნენ იცი, რო ვინცობაა საქართველოში რევოლუცია დაიწყოს, რო ამათ ქონდეთ პლატფორმა იმისი ორატორებს. ეს ხო ორატორი არის, ტრაფხალა. და ეს ყლირმა არის ისა რა ქვია, ქუჩის როგორ ჟანა დარკი. ჟანა დარკი, წმინდანი ჟანა დარკი. აი ესე რო აქ გამოხატული. რო ამათ ქონდეთ მერე პლატფორმა, რომ მივიდნენ ხალხთან და თქვან, აი ჩვენ არ შევედით პარლამენტში. ჩვენ ყოველთვის თქვენ გვერდზე ვიყავით ხალხთან. არა, ეს სცენარი მოსალოდნელია, იმიტომ რომ საქართველოში გარდაუვალია სოციალური რევოლუციის დაწყება. ბევრი ამას არ მიიჩნევს სერიოზულად, მაგრამ უმრავლესი მოსახლეობა შიმშილობს. მხოლოდ თარხანებს, მხოლოდ ირმებს, მხოლოდ აი ესეთ საზიზღარ როჟებს და კიდე იქ ქოცებს და ნაცებს აქვთ რაღაცა იმ რაოდენობის ქონება, თორე აი ეს რა ქვია, ირმა ინაშვილი, ახლა არ ვიცი, სანამ ხატამდე ღმერთს შეადარებდა თავს, მანამდე ისრაელის პრემიერ-მინისტრს ადარებდა თავს. ტრაკზე აკოცეთ ისრაელის პრემიერ-მინისტრ ქალბატონს, ქალბატონო ინგა. თქვენნაირი პოლიტიკანული პროჭული დამოკიდებულებით და კიდე ბევრი ვინც შენთან ტრიალებს. ვითომ პოეტები, ვითომ მაგარი სამხედროები, ვითომ ესენი, ვითომ ისინი, ვითომ ისინი. აი ეგ არის რეალობა. თქვენ ხართ ყველაზე მიუღებელი და ყველაზე საზიზღარი ორგანიზმი, რომელმაც ქართულ ოცნებას მისცა საშუალება გაეპრაივებია ნაციონალური მოძრაობა. რაც შეეხება საკითხებს, როდესაც მიდიოდა ნაციონალური მოძრაობის მხილება მათი ტელევიზიით, გამოდიოდნენ და მანამდე აგინებდნენ სერგო თეთრაძის მკვლელებს, სადამდეც ეს ყველაფერი ჭირდებოდათ. როგორც კი მკვლელებთან, პროჭებთან და დედამოტყუნებთან საქმეებს დაალაგებდა თარხანა და ირმა, ეგრევე წყდებოდა მათ წინააღმდეგ ლაპარაკი მათი ტელევიზიიდან. მაგალითად ესეთი იყო სერგო თეთრაძის დაუსჯელი მკვლელი, რომელსაც მე პირადად ვიცნობ სხვათა შორის, ვიღაცა ლევან გაბუნია, რომელიც მასტერას მარჯვენა ხელი იყო და ახალა იასი და ბევრი სისხლიანი საქმეები აქვს ნაკეთები კაცის წამებებიდან და ასე და ასე და ასე. სერგო თეთრაძის სახლიდან გამყვანი. კაცის, რომელიც სერგო თეთრაძე იყო ავღანეთში უმაღლესი საბჭოთა ჯილდოს მფლობელი, ახლა ვიღაცას შეიძლება არ მოსწონს ეს ყველაფერი, მაგრამ სერგო თეთრაძე იყო ქართველი კაცი და ბევრი ქართველი ომობდა ავღანეთში საბჭოთა მისიის დროს, როგორც აი ეხლა დემოკრატიული საქართველოს დროს. ხო, თითქოს ყველაფერი შეიცვალა, მაგრამ არა, ქართული სისხლი მაინც უნდა დაღვრილიყო იქ, რაღაცა ვიღაცის მიწაზე. და ეს რატო ვამბობ? ეს ბიჭი იყო ეს კაცი იყო მეომარი კაცი, პოლკოვნიკი კაცი იყო. კაცი, რომელსაც ხელჩართულ ბრძოლაში ყავდა დუშმანები მოკლული იმითი, რა ქვია, უბრალო კოვზით. იმიტომ რომ ტყვიები დაელიათ და როდესაც გადავიდა ბრძოლა ხელჩართულ ბრძოლაში სანგარში, მან ასე გამოიჩინა თავი. და მიღებული ქონდა ესეთი მედალი იყო უმაღლესი, значок красной звезды. დაიჭირეს ესეთი კაცი. ჩვენ სამხედრო აკადემიაში გვასწავლიდა ბატონი სერგო, მე ძალიან მკაცრი სამხედრო დისციპლინირებული პიროვნება. დაიჭირეს ბიჭო ეს კაცი და გააუპატიურეს ციხეში. და გაუპატიურების დროს მოკვდა. შემოაკლდა, გული გაუჩერდა და მოკვდა. და ამის მკვლელი ვიღაცა გაბუნია დღესაც მშვენივრად დადის გარეთ. და რო ჭირდებოდათ ამაზე ლაპარაკი ირმა ყლინაშვილს და ტრაკფხანას. ილაპარაკეს მანამ სანამ ჭირდებოდათ. და მერე ნუ მიიღეს საჭირო რაღაცეები და მერე გაჩუმდნენ. აი ეს არის რეალობა. მწარე რეალობა. და ასეთი რამდენი თემა აქვთ გაბრამებული ეშმაკმა იცის. აკია ბარბაქაძე. აი ეს განდონი გადაცემა მიყავდა მაგათ ეგრეთ წოდებულ ტელევიზიაში. რო დამიძახე გულახდილად გეუბნებით რა, მე დამიძახა მის გადაცემაში მივედი ვილაპარაკე, კაცი მგონია, მაგ ნუ ახლა არც ისეთი დიდი ასაკის ვარ, რომ დეტალები მცოდნო და მაგალითად ზვიად გამსახურდიას ვინ ებრძოდა რა. აი ეს პროჭიაშვილები ესენი, ვინც თურმე პირველი ესროლეს ტყვია საქართველოს პირველ პრეზიდენტს. პუტჩისტები. დიაგნოზები ქონდა ირმა ინაშვილის ტელევიზიაში გადაცემა. მართლა თქვენი დედა მოვტყან, თქვენ კი გაქვთ დიაგნოზი დასმული. აკია ბარბაქაძე, რომელიც არც ერთ რეალურ შეტაკებაში არ ყოფილა აფხაზეთის დროს. ეი მე მებრძოლების გამოკითხვებს მოусმინეთ. როგორც კობა კობალაძე და როგორც აი ესენი რა ქვია დავიჭერი ასე ვქენი, ისე ვქენი. ნარკოტიკში გაბრუებული სირები იქ ომის დროს ვინ ვის ესროდა იმას რო ვერ გებულობდა ბარე აი იგი ვინც გმირი იყო და ნამდვილი ვაჟკაცი იყო უკვე მიწაში წევს. და ბევრი ისეთი ვინც დასაბასებელი იყო საერთოდ ვეტერანის სტატუსის გარეშე დადის. და ესენი, ეს ნარკომანები, იარაღით მოვაჭრეები. დღეს ზოგი ვეტერანთა დეპარტამენტში ზის, ზოგი პარლამენტში ზის, ზოგი იმ ხელისუფლებაში, ზოგი ყლინაშვილთან ზის. მერე აგერ ვიღაცა ყლემახაჩა, ყლიფონა იმას პარტიაში დაიჯინეს აგერ თარხანამ და იმან კობალაძე ოცნებასთან დაჯდა და აკია იქეთ ნაცებში გადაჯდა და ავშენდით და რაღა გვიჭირს ბიჭო და თუ რამე მოხდა კიდე ქვეყანაში სამ წელიწადში 20 წელიწადში სამი ომი გვქონდა უკაცრავად რა. ესენი გამოდიან და უმაღლეს ჯილდოს აძლევენ ვიღაცა ჩაჩიბაიას. არ არსებობს ხალხო საქართველოში ამხელა ჩინი კაცს მისცე და ამდენი ტერიტორია ჰქონდეს დაკარგული. ჩაჩიბაია ვიღაცა გამოსირებული, რომელმაც 2008 წლის ომის დროს, აი გეტყვით ახლა შეხედე, 2008 წლის ომი რო ქონდა და მიწებს ვკარგავდით, სააკაშვილი ჩაჩიბაიას, ვლადოია ჩაჩიბაიას უფორმებდა მიწებს უფორმებდა. კოჯორ ტაბახმელაში ერთლარად ჩუქნიდა მაგას აკია ბარბაქაძეს და მიწებს 2008 წლის აგვისტოს თვეში. აი ირმა ყლინაშვილი და ტრაკფხალ მოურავი, წმენდანები. რამხელა ანკლავია თურმე ეგენი ყველაფერი სინამდვილეში რა. და მე რო ეს შეკითხვა დავსვი, მე რა ვიცოდი, მაშინ ეგენი მეტრაკეები თუ იყვნენ. ერთმანეთის მე ეს უსის ფაილები რო გამოჩნდა, იქ ყველაფერი ეწერა და კი ვეჭვობდი ამას, მაგრამ კაცური ხედვით და გრძნობით და ინტუიციით, მაგრამ ამ დონეზე რა ვიცოდი ახლა მე, აი ეს ჩაჩიბაია მეუბნება ილია ირმა ყლინაშვილთან რო ამაზე ტელევიზიაზე, ახლაო რა დროისო იმით იმა ბრძოლა არისო იმის ხიდაშელებთანო და ჩაჩიბაიებთან, აბა ჩაჩიბაია რას მეტყოდა ჩაჩიბაიაზე? ბევრია სალაპარაკო ამ თემაზე რა. გულახდილად გეტყვით, ძალიან სიღრმისეულად უნდა წავიდეთ ჩვენ ამის რეალობაში, მაგრამ ჯერ სადამდე უნდა დავეცეთ, რომ საბოლოოდ დავიწყოთ პრობლემის არსის აღმოფხვრა. ჩვენი ქვეყანა დავადებულია, სამკურნალოა. და ვიღაცა გამოვა და იმას იტყვის, შენ სულ ნეგატივს აშუქებ. პოზიტივი კი და იმედის ტელევიზიაზე გადართი, ანრია ჯოხაძე ცეკვავს, აგერ გაგიხდით, მკერდს განახებს. გადართი აგერ საკუთარი ცოლის უკანალს განახებს ვიღაცა ნოე. განახებს, უპრობლემოდ განახებს. მერე განახებენ როგორ მიიყვანენ ბაღში ბავშვს. და დატოვებს წმინდა ოჯახი და ესე ყლეურ სიუჟეტებს, ტიკტოკურ ვარიანტებს დაგიტოვებენ და იყავით ბედნიერი. კრიტიკა არ შეიძლება. რა, რას ლაპარაკ, პოზიტივი გინდა? მე პოზიტივი თუ გინდა შენ ჩემისა მე რატომ მიყურებ? რა სელი ჩემგან? გამწარებული კაცი ხარ და მიტო ამბობ შენ ამას. გამწარებული ბედნიერი უნდა ვიყო ჩემი ქვეყანა რომ კვდება. ერთი კაცი ბედნიერებას თუ სამშობლო და სინდისი უარყავი მიაღწევ ნახავ რა პრობლემა არის. მით უმეტეს თუ დებილი არა ხარ და თუ შენ გაქვს იმის შნო, შენი განათლებით, შენი შესაძლებლობით და შენი შნოთი უცხოეთში პური იშოვო და ჭამო და სვა და ოჯახი გყავდეს კმაყოფილი, რატო ვერ იქნები ბედნიერი თუ სამშობლოზე არ დარდობ. თუ უწარსულო ხარ და რა პრობლემა არის? მაგრამ თუ სხვანაირად ფიქრობ, ბედნიერებას ვერ გრძნობ ბოლომდე. და თუ შენი ერი არ არის ბედნიერი, მაშინ ვერც შენ იქნები ბედნიერი თუ შენი ქვეყანა გიყვარს. ამაშია მთელი უბედურობა. 2,800,000 კაცი არის საქართველოდან ემიგრირებული. 2,800,000. ჩემი ოჯახიც ამ 2,800,000-ში შედის. მე არ გავთავხებდები ისე რომ ვთქვა, რომ მე ამ 2,800,000 კაცის აზრს გამოვხატავ. მაგრამ ნახევარზე მეტის აზრს რო გამოვხატავ, ეს ნამდვილად ვიცი. ხო, ასეა. სიმართლის ლაპარაკი არც სარწმუნოების შეურაცხყოფა, არც ვინმეს დამცირება და არც ვინმეს ფეხქვეშ გაგდება. სიმართლის ლაპარაკი არის სიმართლის ლაპარაკი. ეხლა რა არის, იცით? მე ამ წუთას არა მაქვს ტექნიკურად მაგის შესაძლებლობა, თუმცა მომავალში ვიფიქრებ ამაზე. რომ განახოთ აი ეს ფრაგმენტი, სადაც ირმა ინაშვილმა და ტრაკფხანამ საკუთარი თავები გამოახატიეს ამ ხატზე, მავედრებელის პოზაში, აი ესეთი ხელით და ინგულიკას იმითი რა ქვია, აი ესეთი პორნოის რო აქვს, რა ქვია, თავშალი, აი ესე წაგრული. ჯერ ერთი ეს არაკანონიკურია, ცნობისთვის რო იცოდეთ რა, იმ კანონიკას აქვს თავისი წესები და ესეთი ფორმა, ესეთი თავშალი, აი, წაკრა ასე არ მოსულა რა. ეს ერთი და მერე მეორე ხა არ ვიცი თქვენ დააკვირდით თუ არა. ამათი ფიგურის უკან დგას მეტად მოწიფული მამაკაცი, ესეთი ავადმყოფური სახით. წვერი უფრო მოუშვიათ ცოტა და უმგონებიათ ჩემ თვითონ მცადეს იმაში ჩაჯენა, რა ქვია, ფრაგმენტებში და ალბათ უამრავმა თქვენგანმა ვერ იცნო ის ვინ არის მესამე. მე გეტყვით აგერ მესამე ვინ არის. მესამე არის ზვიადია ტომარაძე. ახლა თქვენ გააკეთეთ დასკვნები, რუსეთში დაიწერა ეს ეგრეთ წოდებული აღალი წმინდანების ხატი. მაგრამ მე ამითი სულაც არ მინდა დისკრედიტაცია მოვახდინო რუსულ-ქართული ურთიერთობების, მე მინდა გავუმიჯნო რა. სიმართლე და სიყალბე ერთმანეთისაგან. ვინ არის ეს ზვიადა ტომარაძე? ზვიადა ტომარაძე ბატონებო არის რაინდი ვასაძის, მე ასე ვუძახი, საჭურჭლედ მტვირთველი. უკაცრავად დავლებ ჩაის. რა ხდება იცი? აი მაშინ როა დიდ ესპანელ მწერალს იდალგო დონ კიხოტი რო აქვს დაწერილი ასეთი ხო, ეგ ხო ყავს ესეთი ამ რაინდს, ნუ ამ იდალგოს, ხო, იდალგო კიდე აზნაური არის ბატონებო, ესპანურიდან თარგმანი რო გავაკეთოთ და ხო ყავს ის საჭურჭელ მტვირთველი სანჩო პანსა. ნუ ახლა სანჩო პანსასავით მსუქანი არ არის ბატონი ტომარაძე, მაგრამ აი ესე დაახლოებით როგორი როჟაა, იცი? როგორც სანჩო ადიდებდა მის ბატონს, მის რაინდ, მწუხარე სახის რაინდს, რა დააკვირდი რა, ბრჭყალებში ვამბობ ამას თუ არა, საწინააღმდეგო კი არაფერი არა მაქვს დონ კიხოტე, დონ კიხოტე არის მსოფლიო კლასიკა და წარმოუდგენელია ამას, აი იდიოტი ვასაძე შეადარო, მაგრამ აი ესეთი ნიჰილისტური, ბრივყმული, აი ესეთი რო დაიკავებს ესე სახეს, ეს ცნობილი მილიონერი ვასაძე, ეკლესიით და ქრისტეს სისხლით მოვაჭრე გნიდა, აი ესე რო დაიკავებს სახეს. თვითონ რო. ქარის წისქვილებთან ბრძოლაში შედგა. მე ხა სიგნიფიკაციას ვაკეთებ, რა ხდება სინამდვილეში რა. აი იმ ხატის, ეგრეთ წოდებული მათი ახალი წმინდანების ხატის უკან რა ფარდა ტრიალებს რა. და სინამდვილეში რო სკოლა აქვს საქართველოში ვასაძეს გახსნილი მილიონერთა, სადაც ერთმა ბავშვმა რო ისწავლოს 10,000 ევროს ღირებულების გადასახადია. რომ არ ვიცი წელიწადში თუ თვეში, თუნდაც წელიწადში იყოს, მაგრამ მე ვიცი რომ მგონი წელიწადში არის, თვეში არის უკაცრავად მაპატიეთ ასე. და ვინ არის იცით თქვენ მისი სკოლის მთავარი როგორ გითხრათ ეხლა ამისი აკადემიის რაღა სკოლა, იქ ვარსკვლავებიც სცვივათ სიდან ბატონი ჯაღმაიძე არის მთავარი რელიგიური, როგორ გითხრათ ეხლა, სულთმომფენი იმ გარემოსი. სწავლობენ იქ პარლამენტის შვილები და ესენი და ისინი და ისინი ბევრი. არ ვიცი ახლა რა დაარქვეს სკოლა, წმინდა გიორგი თუ ესა ვახტანგ გორგასალი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასე არც ერთი ობოლი იქ არ სწავლობს. არც ერთი ომში დაღუპულის შვილი იქ არ სწავლობს. დადის ჯაღმაიძე და იღებს ქრთამად ფულს, რომ მერე ეს ჯიპიდან შეატორმოზოს ასე ამგენის აქციებს და გადმოწიოს ხელი და ასე გააკეთოს და სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა თქვას და დალოცოს მრევლი, უფრო სწორედ ფანატიკოსთა ბრბო, გოშიების და ფსევდორაინდების. როგორ შეიძლება დონ კიხოტის მოხსენიება ცუდად, როდესაც ანუ იმას იდეალების სწამდა, იმას წმინდა იდეალების სწამდა და როგორ არიგებს სანჩოს, რომ აი ესეთი აი მართველად რო დანიშნავს კუნძულის, რომ აქ ქალის ცრემლებმა არ მოგატყუო სანჩო სამართლიანობის განსჯის დროს. როგორ გგონიათ ახლა თქვენ დონ კიხოტი მილიარდერი იყო, როგორც ლევანაა ვასაძე? ან ისა რა ქვია ტომარაძე სანჩო პანსასავით ისა ბრიყვი არის? როგორ დაშლი აქ რა აი ამ სუსის ფაილებს პირველი ხვდები, რომ ჯაღმაიძესთან ერთ-ერთი ნდობით აღჭურვილი პირია, ვინც დარბის და ვინც ასრულებდა მის დავალებებს, რომ აი ჩვენს წინააღმდეგ სამოქალაქო საზოგადოებაში ჯაღმაიძე არ გამოჩენილიყო. ამას გაეკეთებია ინტერვენცია და ეს უნდა დამსხმოდა ეს ნაბოზვარი ამათ ახალი წმინდანების ხატზე გამოსახული პროჭი უკან რო დგას არიერგარდში იქ ირმა ინაშვილის და თარხარ მოურავის გვერდზე და უნდა მოეხდინა ჩემი მხილება, რომ თურმე მე ვებრძვი ეკლესიას და ვებრძვი ქართულ მართლმადიდებლურ სიწმინდეებს. აი ეს გამოსირებული ეს რა. მართლა ეკლესიის და ქართველი ხალხის სარწმუნოებით მოვაჭრე დაჯგუფება. დაჯგუფება. რაც ამგენმა ეხლა ერთობლივად ზიანი მიაყენეს ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას, თავიანთი აი ესეთი სტალინური შეფუთვებით გაცამტვერება მოახდინეს ზოგადად სიწმინდეების, შეურაცხყოფა მიაყენეს ამ წმინდანებს, ხო? აი საბერძნეთში. საბერძნეთიც ხო არ არის რუსეთი. საბერძნეთში არის წმინდა მატრონას ფრესკები გამოსახული და მას პატივს მიაგებენ მართლმადიდებელი ქრისტიანები. არ შეიძლება, როგორ შეიძლება წმინდანს ქონდეს წმინდანის აღქმა მოხდეს ეთნიკური ნიშნით. წმინდანი აი წმინდანი. უწმინდურობაა ის სხვის სიწმინდეს რო შეურაცხყოფ. და ესეთი შეიძლება იყოს მარტო ნატაია ფერაძე. და მე ნამდვილად გეტყვით, ამ წუთას ახლა დრო არა მაქვს და შესაძლებლობა არა მაქვს, იმიტომ დავზგურძნობ ზუსტად. გადავიტანე ვირუსი. და არა მაქვს ის ემოციები და ის ძალა, რომ ბოლომდე წავყვე ამ საკითხებს. მე ბახლოეს პერიოდში მე ამას გავაკეთებ. აუცილებლად გავაკეთებ. აი ის ნაბოზვარი ელისაშვილი რო გამოდის და კი კიდე მხარს უჭერს ფერაძის საქციელს და შეურაცხყოფას აყენებს დედა მატრონასხატს. აი ეს არის კიდე უბედურება. რუსი წმინდანი და სერაფიმ საროველი და ესენი აბა არა რა ყავს რუსებს წმინდანები? და ვიღაცისთვის შეიძლება მისაღები იყოს და ვიღაცასთვის თუ არ იქნა მისაღები, რა ვქნათ? ელისაშვილი გავხადოთ წმინდანი, საკუთარი მუტელი დიშვილი რომ მიიყვანა, მისი ეგრეთ წოდებული. პარტიის წევრის იოსელიანის მოადგილედ იქ სახალხო დამცველად რო დანიშნა? და სანამ აქედან ყოველ დღე დედის მუტელს არ ვაგინებდით მაგელისაშვილს, მანამდე რო არ გამოიყვანა იმ ეგრეთ წოდებული ბუნაგიდან? შენ მე ერში მითხარი, წმინდანობა თუ არა ღმერთთან, ღმერთი განსჯის, ვინაა წმინდანი და ვინ არის ჯოჯოხეთის მაშღალა. და ელისაშვილი გამოდის და აკეთებს ელისაშვილი არის ჩვეულებრივ ჩაჯმული ტიპი, კარგად დაუძახა იმ ბერძენმა ტიპმა. არ ჩაიჯვა კი არა, თავზე გადაიჯვა ბიჭო. ამ კაცმა, ანუ ამაზე მეტი რა უნდა აღუწერო მისი დიშვილი რომ მიიყვანა იქ იოსელიანთან, სახალხო დამცველის აპარატში. ამაზე მეტს ვერ გააკეთებს. ტიპი ხელისუფლებაში მოსული არ იყო და ნეპოტიზმის და კორუფციის ყველაზე აშკარა მაგალითი გააკეთა. და მერე გვაჯერებდა ის მისი ყლექალა დიშვილი, რომ ეს ნორმალური იყო. და ეს იოსელიანი, ქართული ოცნების დამფინანსებელი, მისი პარტიის წევრი და თანამოაზრე დღევანდელი ხელისუფლების. აგერ მცხეთაში კუპონებზე შეძენილ ელექტროჰესს ფლობს, საიდანაც პარავს ქართველ ერს ენერგიას, ფულს, ძალას და პლუს ამას რასაც აკეთებს ამის სანაცვლოდ კი ეგერ კალაძეებთან კოლაბორაციაში მყოფი დამჯდარი იქ და შენ დაუკარ რა კარგია ცხოვრება. ხო, მოკლედ მე ალბათ ველოდები ახალ ხატს ბრჭყალებში, სადაც ბიძინა ნეტარი ბიძინა იქნება გამოსახული. მარჯვნივ იქნება ტანჯული ირაკლი და აქეთ მარცხნივ ტეტრამორფის ფრთებით, თუ არ იცით ტეტრამორფი, ირმა ინაშვილს შეეკითხეთ რა არის, გამოსახული იქნება პაპუაშვილი. და ამ ახალ ხატზე აუცილებლად ჩვენ ახლა იცი რა, ხუმრობა და ბიჭო, როგორ უნდა გავიგოთ აბა, აი ყველა მე ამდენი ხანი ვთვლიდი რომ ეს ადამიანები იყვნენ ნაძირლები რა. აი ეხლა უბრალოდ ეგენი მე მეცოდებიან. ირმა ინაშვილი და თარხან მოურავი ორივე მეცოდება. გულახდილად გეუბნებით რა. მე ამ ხალხზე ვერასოდეს სერიოზული კრიტიკით ვერ ვილაპარაკებ, ვერ დავკავდები რა. აგერ ვიღაცა წერს წმინდა თარხანა და წმინდა ირმა, ვინ იცის რამდენმა სანთელი დაუნთო ამ გაჭირვებულებსო. არ ვიცი რა, ეტყობა მიუვათ, ნეტავი მიუვიდეთ. მე არა ვარ წინააღმდეგი მე ვინ მეკითხება, მაგრამ ნეტავი, აი მაგენს მართლა უნდა უნთებდეთ სანთელს და უნდა ვიხსენიებდეთ, როგორც შეეწიოთ ღმერთი ამხელა უწმინდურებაში მყოფ ამ პარტავენ ბრიყვებს და ხო, აი ვიღაცა მეუბნება სახელი და გვარი არა აქვს სამწუხაროდ, რა შენ ე ბიჭო, რას იგინები, ერთ შენ დედაც მოვთხან კიდე რა. და გადართე ეგერ იმედზე და არ შეგაგინებენ ჯიგარ. ხო. ხო და რავი, მართლა უნდა ემავშებოდეთ რა. უნდა გქონდეს ამ ხალხის მიმართ რაღაცნაირი სიბრალულის შეგრძნება, იმიტომ რომ არის ადამიანები, ვინც უნდა გიყვარდეს, ჭეშმარიტ ქრისტიანს, არის ადამიანები, ვინც უნდა გეცოდებოდეს. ჭეშმარიტ ქრისტიანს სიძულვილის ადგილი გულში არა აქვს. არა მაქვს, გულახდილად გეტყვით სიძულვილი, მაგრამ რა არის, იცი, რო დავფიქრდები, რომ სიყვარულიც არა მაქვს ამათ მიმართ რა. წარმოუდგენელია, რომ აი სიყვარული მქონდეს ხალხის მიმართ, ვინც მე სამშობლოს მართმევს. მე არ უმალაო, მე არა ვარ კარგი ქრისტიანი, მე არა ვარ მისაბაძი მაგალითი. მაგრამ არც ეგენი არ არიან მისაბაძი მაგალითები. თავები რო იმაზე გამოხატეს, რა ქვია, კანონიკურად, ახლა ბრჭყალებში კანონიკურად. ეგ იყო, აი გულახდილად გეუბნებით, ეს იყო ჩემთვის საზღვარი. საზღვარი აბსოლუტურად ხო. კიდე აქამდე რაღაცა კრიტიკის დონეზე შეიძლება დავფიქრებულიყავი და მეთქვა რომ აი ნუ ესეთი მამაძაღლები ხართ, ეს რო გააკეთეს, ესე იგი წარმოგიდგენიათ ამათ ღმერთად მიაჩნიათ საკუთარი თავები. ღმერთად მიაჩნიათ საკუთარი თავები. ღმერთად. ვერ ვიცი. მაკულატურა გამოიტანეს და აჯერებენ ხალხს, რომ აი შეხედეთ, ქახალძე რამდენი ისა გვაქვს, რა ქვია, ხმები ტრაქში გაიკეთოს ირმა ინაშვილმა, დააკუჭოს და გაიჭოს უკნიდან და გაარჭოს თარხანას კიდე. და ვინც აყავს იმ პარტიის დაფინანსებაში მიღებულ მილიონებში. 20 კაცი რო ძოვს და ხართ კმაყოფილი. აქედან ხა რა იცი, უსახელო უგვარო ტროლები ვინც იგინებით, მე მესმის თქვენი გულის ტკივილი, თქვენ ხართ ამ ხელისუფლების ნაწარმი ქარხანა. რაღაც აი ჩემ ახლობელს ეხლა გულახდილად გეტყვით, მტკივა რა, ნუ არა, არ მინდა ამ ეტაპზე ამაზე ვილაპარაკო, მაგრამ აი ესეთი გამოსვლების გულისთვის წართვეს სოციალური დახმარება, იმიტომ რომ არის ჩემი ახლობელი. რა უნდა ვილაპარაკო ახლა მე? ვიღაცა რო აქ კომენტარს ვერ დაწერს, იმ სოციალური დაზღვევის უფროს, იმ აგენტს ეგრეთ წოდებულ, იმას დედა აქვს მოტყრული პირდაპირ ვეტყვი რა, იმიტომ რომ მე მაგალითად ჩემნაირი ტიპი თუ დამაჯდებოდა ზურგზე, მე მაგას არ ვისურვებდი, მაგრამ თქვენ წარმოგიდგენიათ რა დღეში არის ქართველი ხალხი, რამდენ ვიღაცას ეყოლება ეხლა გაჭირვებულს ჩემნაირი ქომაგი ეყოლება, ან მე ყველას პრობლემა ვიცი. რამდენ ადამიანს დაჩაგრავენ, რამდენ ადამიანს გააუბედურებენ. ხალხს მაცივარი არა აქვს ბიჭო სახლში. ზაფხულში წყალი რო შედოს. თუ არა ხორცი რო დიდი ხანი არ იდება გაჭირვებული ხალხის მაცივარში და გაკეთებული საჭმელი რო დიდი ხანი არ რჩება, ეგ გასაგებია. და ამნაირ ადამიანებს ართმევენ სოციალურ დახმარებას. და ამას აკეთებს ხელისუფლება, რომელიც მოიყვანა იმ ადამიანებმა. ამაზე გვექნება ცალკე სალაპარაკო. მაგრამ სანამ ახლა ამაზე სალაპარაკოდ მოვიცლიდე და გადავიდოდე მე ამ ყველაფერზე სალაპარაკოდ, მე მინდა რომ აი ეს ორი არსება, ორი მატყუარა, ორი დისკრედიტატორი ქართული პოლიტიკის და ქართული სიმართლის და ქართული მართლმსაჯულების და ეკლესიის. რეალური მტრები ესენი, გნიდები. საბოლოოდ გავაკეთო მათი ლუსტრაცია რა. ჯერ ბიჭო, აფხაზეთში ხატი შეწირეს, აფხაზეთში. და ხატი ჩაიტანეს როგორი კონდიციით, იცი, მე პირადად არა მაქვს ამაზე არა არსებითი პრობლემა, იმიტომ რომ უფლის მადლი შეიძლება ნებისმიერ ფორმატში დაეშვას. არის ხატები გაზეთის იმიდან მოდით მირონი. მაგრამ როცა კაცო პოლიტიკოსი ხარ, როდესაც ამხელა პრობლემები არის ჩვენ შორის, ხო? აფხაზეთში გულისხმობ ამას. კარდონზე გადაბეჭდილი რეპროდუქცია რატომ უნდა შეწირო იქ, ატონში? რატო უნდა გააკეთო ეგეთი რაღაცა? თუნდაც იმიტომ, რომ ვიღაცას სალაპარაკო არ მისცე. და რა მოხდა იცი მერე? აი შემოუბრუნეს და უკან ისროლეს. როგორი პრივეტიც გააკეთეს, ისეთი ატვეტი მისცეს უკან. ნუ წარმოადგენსო ისეთ ღირებულებასო, რომ აქ დავდოთო. მე იმას არ ვამბობ, რომ ის პასუხი იყოს სწორი. მაგრამ ამგენს ფულის გადახდაც კი დაენანათ იმისთვის, რომ ხატი ისეთ კონდიციაში შეეწირათ ჩვენი ურთიერთობების გულისთვის. ამგენის ჰაიპს გამოკიდებული რეკლამატორი დედები რომ მოვტყან ამათი რა და შემიყვანოს კიდე ირმაშვილმა თუ უნდა იმ ხალხის სიაში, ვინც მაგას აგინებს და ლანძღავს. პროსტო მე მაგენისგან განსხვავებით დამსახურებულად ვეუბნები ამას ყველაფერს. წმინდანი. ბლյად. ახლა რაც შეეხება ქართულ დიასპორას და ქართულ ემიგრაციას. განსაკუთრებით რუსეთში. ვისაც იმედი გაქვთ, რომ ინაშვილი მაგ ჩამოსული რაღაცას იზამს, მორგოშია რაღაცას იზამს. არა, ჩემო კარგებო, არა. თქვენ ნებისმიერი ფორმატით თუ გგონიათ, რომ რადგან მე ახლა ამას ევროპიდან ვლაპარაკობ, მე მტერი ვარ ამ ურთიერთობას, ნუ ასეთ რაღაცეებს ახვევენ ძირითადად ამ იმაში, რა ქვია, თავის გასაправებლად, თავის ნაკეთები სიმახინჯის დასამალად რა. მე ვერ მოიძებნება კაცი დედამიწის ზურგზე, რომელიც მე ბრალს დამდებს პოლიტიკაში პოლიტიკით. გამეკეთებიოს ის და ამეღოს ის, რაც ადამიანის ცხოვრებას ცვლის. ან თუნდაც სუფრის ფული, რო ჯდებიან შლიან და ჭამინ. გულახდილად გეუბნებით ამას რა. ჰა, მოიძებნეთ, გამოდით თქვენ დედამოტყნულებო. ხო ხართ, ხო ყველაზე ყველაფერი იცით. რა ვიყიდე, რომელი ვილა ვიყიდე, რომელი სასახლე ვიყიდე, რომელი მანქანა ვიყიდე. ვის რა ვაჩუქე, ღარიბაშვილი ტყე ვაჩუქე ჩემ ცოლს თუ ისინი მალდივების კუნძულზე წავიყვანე თუ რა ვქენი. რა რითი ვიხმარე საზოგადოების ინტერესი ან საზოგადოება? ერთი ფაქტი არსებობს ამისი? და თქვენ მაგ ირმა ყლინაშვილებო, ჩაჩიბაიებო, ტრაკ-ფხალმოურავებო, გოშიებო, მორგოშიებო. დაწყებული ბიჭო, ქართული მიწა ერთი ლარიდანა გაქვთ მისაკუთრებული. ჩვენ როცა მაგ მიწის გულისთვის ვომობდით, თქვენ მაგ მიწებს იპარავდით. აი ეს არის სიმართლე. და თქვენ ამაზე ლაპარაკის გეშინიათ. და გამოვა ვიღაცა და მეტყვის შენი უზდელი ასე, შენი უზდელი ისე. ცდილობა გინდათ? აა, როგორი ცდილობა გინდა? როგორ უნდა ველაპარაკო ახლა მე ჩაჩიბაიას, ღარიბაშვილს, ივანიშვილს, სააკაშვილს, როგორ უნდა ველაპარაკო ამათ? ბატონო ბიძინა, ბატონო მიხეილ, ბატონო დავით, ქალბატონო ირმა, ბატონო მორგოშია, ანუ ის საერთოდ ბატონო კი არა, საერთოდ ის ცალკე ფენომენია. მაგრამ მაინც რა. აი რა გინდათ, რა როგორ უნდა გელაპარაკოთ აბა თქვენ? მითხარით? როგორ გინდათ თქვენ? ქრისტემ რო თქვა ასე, რომ ღორებსო მარგალიტები არ დაუყაროთო? არა ხართ თქვენ ღორები? ჰა? ამხელა ქონება რო გაქვთ მოპარული ჩემი ერის. თუნდაც საპატრიარქოში ჩაბუდებულო ყანდურებო. ატმი კურკიტოლა და ჭერმი კურკიტოლა რო გინდოდათ. ჰა, არა ხართ თქვენ ყანდურები? ხართ თქვენ ყანდურები ხართ. ახლა ესე მეუბნება, ხო, შეჩმო რო სად იყავი 2008 წელს, სად უთამაშებდი ტრაკს. ამას მწერს ამ კომენტარს წავიკითხავ სახელი, სურათი არა აქვს და ისა აქვს, რა ქვია, მოკლედ ლათინური ასოებით U S H A, მერე არაბული ციფრებით 5 19 20 30 50. ამას უნდა უპასუხო მე. როგორ ანათქვამი, ხანდახანო დომილიო ქრუაო რჩეულიო, ხო? ეგრეა. ეგრეა სამწუხაროდ. გაგიმარჯვებთ, ჩემო კარგებო, მოგესალმებით ყველას. ახლა ჩემი მთავარი მიზანი რა არის, იცი? აი ამ ლაივის ჩაწერის, აი აქ ეთერში გამოსვლის. მიჭირს რა. ძალიან მიჭირს საუბარი. მაგრამ ეს იმდენად დროულად უნდა გამეკეთებია და მე მივიჩნევ, რომ ეს გასაკეთებელი იყო რა, რომ ხვალდაც ეგ უკვე ეს დაკარგავდა აქტუალობას. ამიტომ ჩემი სათხოვარი იქნება ეს, რომ გააზიარეთ ეს ვიდეო ლაივი და მოასმენიეთ სხვასაც და შემომიერთდით YouTube-ზე, შემომიერთდით. ჩემი თხოვნა იქნება, გამოიწერეთ ეს არხები, მე არა მაქვს იმხელა საშუალებები მაგათ რო აქვთ პროპაგანდონისტებს, თავიანთი კუტოკები რო აქვთ, გახსნით, მე მაქვს მხოლოდ ჩემი სოციალური სივრცეები რა. ეგ არის ასე ჩემო კარგებო. ამიტომ გულახდილად გეუბნებით, მე არასდროს არ ვწუწუნებ. როგორი ცხოვრებაც მქონდა, როგორშიც ვიმყოფები, მე მადლიერი ვარ ჩემი ღმერთის, ყოველ დღე რო ვიღვიძებ, მადლობას ვეუბნები, რომ ძალიან დიდი გამოცდილება მომცა, მანახა რეალურად ადამიანები, გამაცნო მათი ნამდვილი სახეები, ყველანაირი ნიღბების გარეშე და. ამაზე მეტი ბედნიერება რა არის, რომ შენ იცი ვინ ვინ არის რა. პირველ რიგში შენ შენი თავი უნდა გაიცნო და მერე უნდა გაიცნო რეალურად სხვები, მაგრამ რეალურად რა, იცი, როცა აი ამ ხელა სიყალბეებს ეჯახები, ხო? ეჯახები, ამ პატარა გამოცდილებაც არა მაქვს რა. რა, ჩემი ქვეყანაში ცხოვრების გამოცდილებიდან დაწყებული უცხო ქვეყანაში ცხოვრების და მოღვაწეობის გამოცდილება მაქვს, ხო? და შედარებაც შემდარებლადაც გამოვდგები ყველაფრის, საზოგადოების, პოლიტიკის. ჩემი გადასახედიდან, ჩემი სუბიექტური აზრია რა. მე გულახდილად გეტყვით, რომ ამ ხელა სიყალბეს, რაც ჩვენს ქვეყანაში ტრიალებს და რაც ჩვენ გვაქცევს და ეს არის ზუსტად მიზეზი იმისი, რომ ჩვენ ვიქცევით სიყალბე. სიყალბე, აბა სხვა რამე არის მეტი კაცო? სიყალბე ეკლესიაში, სიყალბე ჟურნალისტიკაში, სიყალბე პოლიტიკაში, სიყალბე სკოლაში, სიყალბე ჯარში, სიყალბე პოლიციაში, სიყალბე საზოგადოებაში. აი ეს სიყალბე ღობავს ზუსტად. და ამის თქმა რომ ეს სიყალბეა, გამიგე? ჩემი მხრიდან ეს აღმოჩნდა ყველაზე დიდი უპატიებელი ცოდვა. და ამის გულისთვის ვიქენი ზუსტად განდევნილი მე ჩემი ერიდან. მე არ მეშინია სიკვდილის. მე რო სიკვდილის მეშინოდეს, მე ამას არ გავაკეთებდი დღეს, რასაც ვაკეთებ. თუმცა მე ვიცი ეს რა რისკებთან არის დაკავშირებული. არის კატეგორია, ვინც ამას საერთოდ არ უძახის არანაირი რისკის საქმეს. მე ამას ახლა გეტყვით რატომ ვლაპარაკობ, მაგრამ კატეგორია, რომელსაც ამას არ თვლის რისკის ფასად, დღეს სიმართლის ლაპარაკს, თუნდაც აქედან, საიდანაც მე ვარ. არც ჩემ ქვეყანაში არ დამინახია იქ ასეულობით აქციების დროს. ასეულობით აქციების დროს. გულახდილად გეუბნებით ამას. როდესაც მინისტრებთან, მინისტრის მოადგილეებთან, პრემიერ-მინისტრებთან და ასე შემდეგ მაგათ კაბინეტებში ვარდებოდი დედის ტრაკის გინებით და კიდევ ბევრ მაღვალაკებთან. აი ეს არის რეალობა. აი ეს არის რეალობა. აქ ერთი მაგინებელი გვყავს გიორგი. ტყე და ისინი აქ დაყენებული რაღაც ფონი. ეტყობა ღარიბაშვილის მუტელი ცოლის ტყე არის რა ეს. ქართველი ხალხის კისერზე რო გადარჩა. გიო, რას გეტყვი, იცი? შენ ისეთი გიო ხარ, როგორც ისა რა ქვია, თარხანმოურავია მეფე და როგორც ირმა ინყლინაშვილია წმინდანი, გამიგე? აი ესეთი რთულია თქვენთვის სიმართლის ლაპარაკი, მაგრამ რას იზამ სიმართლეს? სიმართლე იქნება ბოლომდე ნათქვამი. სიმართლე იქნება ბოლომდე ნათქვამი. სიმართლის ძალა მე ვიცი სხვათა შორის რა არის. იმიტომ რომ თქვენ არ გეშინიათ ამ წუთას ტყვიის. ერთი კაცი რო გამოდგეს და ხა ტყვია გესროლოთ თქვენ, გაასაღებთ ტერორისტად, გაასაღებთ ავადმყოფად სულელად და ასე შემდეგ რა. და ნუ ამ კაცს ბოლოს გაუკეთებთ ლიკვიდაციას და დამთავრდება ამითი ყველაფერი. მაგრამ სიმართლე რო თქვენ ტყვიაზე მეტად გაზიანებთ, ფაქტია. პირდაპირ სიმართლის მთქმელ კაცს ვერ მოკლავთ, მოკლავთ და ნუ თავისთავად ეს გამოიწვევს სხვა პრობლემებს და თან როგორი რაღაცა არის, იცით? თუ ვინმემ გაბედა და იმაზე მეტი სიმართლე თქვა, ვიდრე ტყვია შეუძლია გესროლოთ. ხო, ანუ ეს უკვე ძალიან სერიოზულ პრობლემას შექმნის თქვენთან მიმართებაში. აი ამაშია სიმართლის უპირატესობა, ვიდრე თქვენს წინააღმდეგ ტყვიების სროლის. მე გულახდილად გეტყვით, გიცნობთ კარგად და თქვენ როდესაც ეროვნულ ხელისუფლებას სიმართლის ფორმით ვერაფერი ვერ ესროლეთ, თქვენ ესროლეთ ტყვიები. ამიტომ მე თქვენ გიცნობთ, თქვენ ხელისუფლებაში ხართ იმ დღიდან, რაც დაამხეთ ქვეყანაში ეროვნული ხელისუფლება და ცდილობთ მთელი ამ ყველაფრის მერე ეს ხელისუფლება შეინარჩუნოთ ტყვიებით, მაგრამ დამიჯერეთ რა, თქვენ კი არა ფარაონებმა დაამთავრეს თავიანთი მოღვაწეობა და გადაიქცნენ მტვერად და თქვენც არა ხართ თქვენ ფარაონები, არც თქვენი პატრონები არ არიან მეფეები და ნუ რა თქმა უნდა არც მათ გვამებს ელოდებათ პირამიდები. შემიძლია ასე გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ეფემერული მოვლენები ხართ რა. ისტორიის არც ერთ კიბეზე და არც ერთ საფეხურზე არ დამრჩენი არსებები არა ხართ. აი ძალიან როგორი უღიმღამო როჟები ხართ, იცი? ვიღაცა ბახტაძე რო ყავდა რა, ივანიშვილს შუალედური პერსონა რა. აი ნუ არც ღვინო, არც წყალი, რაღაც აი შუალედური ქინძი რა, საქართველოს პრემიერი. აი ხო არა, ბევრი ყავდა იქ ნაძირალა, მაგრამ როგორ იცი, არსად გამოჩენილი ქინძი, რომელსაც არანაირი წარსული არ ქონდა, მოიყვანეს და დადეს. აი როგორი ტიპები ხართ, იცი, როგორც აი მაგალითად გახარია არის რა. ივანიშვილის საჯდომიდან გამომძვრალი როჟა, ახლა სანამდე ეს ახალი წმინდანია კიდე, სხვათა შორის რუსული ფესვებით. როგორი ტიპია, იცი? აი რაზე გავაკეთებდი იმას, რა ქვია, კომენტარს. გახარიას ტიპი, ვიღაცა ქლიავი, რა თქმა უნდა, უზის ნაციონალური მოძრაობის მდედრია ეს აზიზღარი როჟაა, წითლიძე, ყლითლიძე. ხო და მიდის დიალოგი და ნუ მოკლედ ის ყლითლიძე ლამის უნდა თქვას, რომ ემასთან გახარიას ჯგუფთან აქვს ისა, რა ქვია, ალიანსი პოლიტიკური და ესე ვინმე არა გვაქვო ჩვენთან ალიანსი, ეს თქვენა გაქვთო ჩვენთან ალიანსი, ჩვენ თქვენთან არა გვაქვს ალიანსი, ის როგორ გავიგეთო ჩვენ თქვენ გამოგიყენეთო. ესე უთხრა გახარიას ტიპმა, გამიგე? და ამას აგონებენ ხალხს. და ჩვენიო ამ მომრჩეველიო ამას გაგვიგებს. გამიგე? და პოლიტიკოსი და პოლიტიკა, რომელიც დაფუძნებულია გამოყენებაზე რა. პოლიტიკა ეს საერთოდ ბევრი რამე მოსულა, მაგრამ აი ესე საჯაროდ ყველანაირი ნორმების დარღვევა, ჩამოშლა, გაძაღლება და გაუბედურება. ეგრე არ არის ჩემო კარგო რა. რაღაცა საზღვრები, ეს ციცერონი ამბობდა ბოლოს, მეც კი გავიყიდეო რა. გამოდით თქვენ დედამოწყლებო, ციცერონზე მეტი მაგრები ხართ. დაადევით თქვენს კისრებს, ჩამოიკიდეთ ესეთი პატარა აბრა და დააწერეთ, ვისი საკუთრებები ხართ თქვენ პოლიტიკურად. რომელი დაჯგუფების, ივანიშვილის ხართ, ნაციონალური მოძრაობის ხართ, თუ ვისი ხართ? ვინ დგას თქვენს უკან? მოდი აქ ძალიან აქტიური ბიჭი გვყავს ჩვენ გიორგი და მე ამის 300 ლარს დღეს გავაპრავებ. ანუ ეს არის 300 ლარი, რო იცოდეთ, რასაც უხდის უშიშროება რა. აი ეს ბიძინა ივანიშვილების პლასტიკური ბარათების ბეჭდავი რო არის რა, ლილუაშვილი 300 ლარს უხდის. ტროლებს, რომლებიც აი ცნობილი სახეების და წარსულის ადამიანების ელექტრონულ ლაივებზე შემოდიან და ახორციელებენ წინასწარ დაგეგმილ შეტევებს ესეთ შეურაცხყოფებით და იმით. ნუ მე მესამედ მოვიხსენიე შენი სახელი და აი ესეთ რაღაცას დაგაბარებ შენს უფროსთან, გიო. ასე გადაეცი, რომ და ბევრი ვიდეო გადამიღეთ, ბევრი ფოტო, ბევრი მოხსენება დამიწერეთ. მე ყველაფერს ვეცნობი აქ რა. მე რო გამჟღავნდა ის უშიშროების ფაილები, გამიგე? აი მაშინ აი ხეზე რომ მიმიფსია, ისიც კი დაფიქსირებული გაქვს მაგრამ მე არ მეშინია, იმიტომ მე ტრადიციული მამაკაცი ვიყავი ყოველთვის, არც ჩემი სექსუალური ცხოვრების არ მეშინია, არც ჩემი მოშარდვის არ მეშინია, არც ჩემი ტუალეტში გასვლის არ მეშინია და ასე შემდეგ და აი მოკლედ რა მინდა იცი რო გითხრა გიო, მე აუცილებლად გადავიღებ სურათს წელს ქვევით და გამოგიგზავნი შენ ჩემი მამაკაცური ღირებულებებით და დაკიდოს შენმა უფროსმა საძინებელში, მის საძინებელში საკუთარ ცოლს რო ვერ მოტყნავს, შეახედოს ჩემ სასქესო ორგანოზე. აი ამას გეტყვი შენ. ახლა წადი და გადაეცი ეს შენს უფროსს. მე ბოდიშს ვიხდი ამხელა საზოგადოების წინაშე, მაგრამ აი ეს უწყება თქვენ არ იცით რა ხდება რა. რომელიც ფულს გადაიხდის იმაში, რომ ინფორმაციის ჯერ ინფორმაციას გააჩნია რა, ქართველი კაცი რო კონგოში დაიკარგება, მეომარი ბიჭი, რომელსაც ბატალიონის სიცოცხლე ყავს გადარჩენილი, სოსო სურაულზე მაქვს ლაპარაკი, მაშინ მაგ საქმეს დავსდევდი აქეთ-იქეთ, ხო? და უშიშროება ფულს იხდიდა იმაში, რომ ვიღაცას რესტორანში დავეპატიჟებიე და ჩაეწერათ, რომ აბა მე რა გეგმები მქონდა ამასთან დაკავშირებით და რა ინფორმაციას ვფლობდი. ნაცვლად იმისა, რომ სახელმწიფო ზრუნავდეს ჩემთან ერთად, ჩვენთვის ყველაზე დამსახურებული ადამიანის, სამხედროს, 2008 წლის ომის ვეტერანის, გმირი კაცის გადასარჩენად, დაინტერესებულია იმით, რომ რაც შეიძლება ჩუმად ვიყო, რომ იქ კაცი მოკვდეს, იმიტომ რომ კარგად ჩავარდა ის იქ ჯუნგლებში და უნდა მომკვდარიყო, იმიტომ იმან ბევრი რამე იცოდა, ის ცოცხალი აქ არ ჭირდებოდათ. და იქ კიდე ის ჩემი სურათი, როგორც გითხარი, მე პირადად გამოგიგზავნი გიო შენ ამ საღამოს მაგას. მაგაზე გულს არ დაგწყვეტ რა. დამიჯერე, შენ უფროსაც ეყოფა და შენც გეყოფა. შენ შეგიძლია გაამრავლო და დაიგე რეპროდუქცია ძალიან მარტივია და შემხედოთ მერე ყოველივე აქტის წინაშე, იმიტომ თქვენ არაფრის ტრაკი არ გაქვთ და დაკმაყოფილდეთ. აი ეს არის სინამდვილე. მე თქვენ ვიცი როგორ უნდა გელაპარაკოთ თქვენ ყურებო, მაგრამ მთელი უბედურება რა არის, იცი? ამ ხალხს უამრავს და უამრავს. კიდე ჯერა, რომ აი იმ შენობებში, იმ ინსტიტუციებში ადამიანები ზიან რა. ხალხი ზიან. ხალხი კი არა, პროჭები ზიან. უმრავლესობა იქ არის პროჭი, ჩვეულებრივ სამშობლოს მოღალატე ზის, მტერი ზის იქ. ოკუპირებულია როგორც ერი, ისე ყველა ერის სახელით ყველა უწყება, რომელშიდაც უნდა კეთდებოდეს ეროვნული საქმე. ამაზეა საქმე. რომ მეგონა უარეს დღეში ვყოფ, რა ვქნა ჩემი, მე საერთოდ რისი მომხრე ვარ, იცი, უნდა გამოქვეყნდეს ეს უშიშროების ფაილები, რაც ნუ გამომჟღავნდა რა, მე ამის მომხრე ვარ, კიდევ ერთხელ გეუბნებით ამას, რომ ჩვენ უნდა აი თუ რამეს დავამარცხებთ დღეს ამთხელა ფულია ჩადებული ჩვენი ერი ცნობიერების გარყვნაში, ჩვენ დავამარცხებთ აი ამ პროპაგანდონურ მანქანას იმ რეალობით დავამარცხებთ. იმ რეალობით დავამარცხებთ, რასაც ესენი ფარულად გვიკეთებენ. აი ეს არის რეალობა. გადაშლი და კითხულობ, რომელი მამაოს, რომელი დედაოსგან ყავს შვილი, ან რომ ვინ ვისგანაა ორსულად. გადაშლი და კითხულობ, ვინ აიწია ანაფორა და ვის მიცა ტრაკი. აგერ გადაშლი და კითხულობ, ვინაა ჩოხოსანი. და ამ ჩოხას როგორ იწევს, ანაფორა აიწია და ჩოხას არ მიცემს ბიჭო ტრაკის მისაცემად. რაინდები. უკაცრავად კომენტარს წავიკითხავ. ახლა მე აქ არავინ არ დამიპატიჟებიხათ, ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მიბრძანდეთ. აქ მე არავის არ ვთხოვ, რომ ან არიან კატეგორია, ვინც იცის დღევანდელი ეთერის მოტივი. მე ერთ ადამიანზე კი არ ვლაპარაკობ, მე ვლაპარაკობ სისტემაზე. ხატად და მსგავსად ვინც აყავს შექმნილი ზუსტად დავესესხები, აი ხატად და მსგავსად ვინც აყავს დღევანდელ მახინჯ კრიმინალურ ავტოკრატიულ სისტემას შექმნილი, აი იმ ხატის და მსგავსების სახელით ვლაპარაკობ, აი რა დღეში იმყოფება დღეს მთელი ერი. თუ არა უფალი ამბობს მცნებაში, ხო არ აღქმენ თავი შენისა კერპი. როგორ არ გაკერპი, ხატებზე დაიხატეს ბიჭო თავი. და ახლა იძახიან იმას, რომ ხატები ეს ჩვენ არა ვართ. მე ვამბობ, რომ ეგეთი დამოკიდებულება არის საშიში. ზოგადად არის საშიში. მიუღებელი კი არა, ეს არის საშიში. მიუღებელი ჩემთვის შეიძლება ვიღაცის აზრი იყოს მიუღებელი, ვიღაცის არ იყოს მიუღებელი, მაგრამ საშიში რა არის, იცი? მე მინდა და რო არ მინდა, მე რო არავინ არ მეკითხება, მაგრამ ვინუჟდენში რო ამას მტენიან. ეს არის საშიში. და ახლა კიდე სანამ ჩემი საუბარი დასრულდებოდეს, მინდა რომ საბოლოოდ აგერ ვთქვა ემიგრაციის გასაგონად. ირმა ინაშვილმა და დავით არხანმოურავმა თავიანთი ბილწი, მახინჯი, ეგრეთ წოდებული პოლიტიკური იმითი რა ქვია, მექანიზმებით პარლამენტში 2018 წელს ხმა მისცეს საქართველოს საგარეო დაზვერვის ბიუჯეტის გაზრდას, რითიც ხელი შეუწყვეს ჩვენი ემიგრაციის. თქვენი 2,800,000 კაცს ველაპარაკები. თვალ-თვალს უცხოეთში. და ვინ წარმოადგენს, იცით, იმ სუბიექტებს, რომლებსაც საქართველოს ბიუჯეტი ფულს უხდის ჩვენაირებზე უცხოეთში ინფორმაციის მოსაგროვებლად, ვინც დააინტერესებთ იქ. საქართველოს საპატრიარქოს დაქვემდებარებაში მყოფი ეკლესიები უცხოეთში და მრევლი. საქართველოს სათვისტომოები. საქართველოს საელჩოსთან აფილირებული ორგანიზაციები, რომლებიც ეფარებიან ქართულ კულტურისა და იდეოლოგიის დაცვას უცხოეთში. აი სად ჩადვეს ეს ფული საგარეო დაზვერვის და მას მისცეს დანიშნულება, რომ გაიგონ ის ადამიანები, რომლებიც საქართველოში გზავნიან ფულს, აი მიგეუბნებით ეხლა თქვენ ამას, რომლებსაც გადმორიცხული აქვთ საქართველოში 10,000 დოლარზე მეტი. და განსაკუთრებით ის ადამიანები, განსაკუთრებით ის პირიქში რო ჩაგიდებენ, გიო შენი დედის პირი მოვტყან მე რა, თუ არ მოხვიდე მაგ საქმისთვის ჩემთან. შენი ნამდვილი სახელით და გვარით და გამოიყვანე შენი დარღვანაც და ირმაც. ვაგრძელებ რა ლაპარაკს, მინდა რომ ბოლომდე გავაკეთო ეგ ინფორმირება თქვენ. ვისაც უდევს ბანკში 20,000 ლარი და ზევით, ის უკვე ასულია უშიშროების კონტროლზე. და თუ ამ თანხის გამომგზავნი ავტორი უცხოეთშია, ასეთი ადამიანის ირგვლივ უკვე იწყება გამოძიება, რომელსაც საქართველოს საგარეო დაზვერვის მანქანებით ანხორციელებენ. და როგორც გითხარით, ესეთი აგენტები იღებენ თანხას ევროში. არიან აგენტები უცხოეთში 50 ევროდან უფრო ზევით და ზევით. ესენი არიან, კიდე ერთხელ გეუბნებით რა, ძირითადად უსაბუთო ხალხი უცხოეთში, ძირითადად. სამწუხაროდ მიჭირს ამის თქმა რა. და ხალხი, რომელიც კვეთაში იყო შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და გამოშვებული ყავთ აი აქ კონკრეტული მოტივებით. არის ასეთი კატეგორია. და მათ აძლევენ ინსტრუქციებს, როგორ შეინახონ თავი უცხოეთში. უწარსულო ხალხია, გაუბედურებული ხალხია, განა სპეციალურად გაზრდილი ხალხია ამისთვის, არა, გამოყენებული ხალხია პროსტო. რო განახათ შეიძლება შეგეცოდოთ რა. არიან მეტრაკეები, ჭირდებათ ესეთი ხალხი, ბევრი ყავთ. და ასე შემდეგ. იციან მეთოდიკა და მოქმედებენ ამ მეთოდიკით. მე ესეთი კატეგორია მაგათი უმრავლესობა ვიცი, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად ვიცი. კი ბატონო, ძალიან კარგად ვიცი. და გულახდილად გეტყვით, რომ ესეთი ხალხი ჩემთან აქ ურთიერთობას ვერც ბედავს და ვერც გაბედავს. იმიტომ რომ დაასრულებს ძალიან ცუდად. მაგისთვის არსებობს შესაბამისი მიდგომები, რომ მერე ფატალურად დაასრულონ თავიანთი ყოფა აქ. ამიტომ ნუ ახლა თავის შესაძლებლობები იციან და გაუდით იმათთან, ვინც ეს ყველაფერი არ იცის. მაგრამ ვინც საქართველოში თავისი სახელით ემიგრანტი, ისეთ შეძლებული ემიგრანტი დებს გარკვეულ თანხებს, რაღაცის შესაძენად, რაღაცის საყიდლად, რაღაცის და ეს შენაძენი, ეს ბიზნეს ნაბიჯები თუ რა თქმა უნდა, ამის ქვემოთ უკვე ბიზნეს ინტერესებია, კვეთავს ქართული ოცნების და მათი. მათთან აფილირებული ჯგუფების ინტერესს, აი იქ უკვე ძალიან ცუდი რაღაცეები ემართებათ ამ ადამიანებს რა. შენ არც ემიგრანტი ხარო, მე ყოფილვარ მარტო მათხოვარი. იო, შენ რა გთხოვე? ხო არ შეგიძლია რომ მითხრა. ემიგრანტი არა ვარ მე ხო, მაგრამ არა. მე ვარ მათხოვე, მაგრამ მე ვერ გავარკვიე შენ რა გთხოვე. რა გითხრა, აბა, წადი ახლა შენ იშოვე ის 300 ლარი უკვე გეღოფ. აი ესეთი საკითხებია. მერე შეიძლება ერთ დღეს გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, ისე რომ უფრო დეტალურად ვამცნოთ მთელს ემიგრაციას, როგორ და რანაირად ჯობს, ვთქვათ, საკუთარი თავის შიფრაცია რო არ მოახდინო ნუ შრუების თვალში ყველაფრის გაკეთება, შემიძლია ეს ფორმულებიც მივაწოდო საზოგადოებას, მაგრამ ეხლა დღეს მაგის დრო და მაგის ის არა მაქვს, ნამდვილად არა მაქვს. საქართველოში თუ რამე მუშაობს უშიშროებაში ნორმალურად და კარგად, ეს არის ფინანსური ინსტიტუტები და დათვლა ამ ფინანსური ელემენტების, იმიტომ რომ ივანიშვილი და ივანიშვილის დაჯგუფება, როგორც სააკაშვილი, დიდ მნიშვნელობას აქცევს ეკონომიკურ მოძრაობებს. <coughs> ეშინიათ კიდევაც რა, ვინმე არ მოახდინოს ჯერ კიდე თუ ვინმე არის რა გულანთებულად მყოფი ადამიანების მომარაგება და ყველა გამოსვლას და ყველა გამოხატვას სამწუხაროდ დღეს ჩვენს ქვეყანაში ჭირდება ეს რა, მინიმუმ კაცი რაღაციდან რო ჩამოვიდეს, ფული უნდა რა, ეგაა რა. ამიტომ ამის ეშინიათ გულახდილად გეტყვით. მე იმას არ ვამბობ, რომ ესენი ხალხს ვერ მოერევიან. ამათი ჯარი, ამათი ვამბობ, იმიტომ რომ ეს არაა საქართველოს ჯარი, ესაა ბიძინა ივანიშვილის ჯარი. და სააკაშვილის დროს სააკაშვილის ჯარი იყო. ჩვენ არ ვთვლიდით ამას ბიჭები ასე, მაგრამ რეალობაში ასე იყო, იმიტომ რომ რო დაჭირდა 7 ნოემბერს გამოიყვანეს ქუჩაში. და ვინც იყო იმ 7 ნოემბერს ქუჩაში, ის ბიჭები თავში ხელებს იხლიდნენ იმის გულისთვის, რაც იქ ნახეს რა. იმიტომ რომ რეალობაში რა ხდება, იცი? ეს ჯარი, ეს პოლიცია, ეს საგარეო პრობლემებს პასუხს ვერ გასცემს. ეს შექმნილია იმისთვის, რომ საკუთარ ხალხს მოერივნონ. რაც 9 აპრილს მოხდა, იმისი განმეორებლები არიან თორე. იმის ტრაკი კი არა აქვთ, რომ იქ ოკუპირებულ ტერიტორიებზე რამე გააკეთონ. მე ჯარისკაცებზე არ ვლაპარაკობ. პოლიტიკურ ხელმძღვანელობაზე ვლაპარაკობ. ეგაა რეალობა. და ამ ჯარს ყავს პოლიტიზირებული მმართველები, როგორც არის ჩაჩიბაია, როგორც გელაპარაკეთ მე, ბარბაკაძეები, ნუ მისი ანალოგები, სულიერი შვილები იქ არიან კიდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ან შენ ბევრი შემიძლია ამ ყველაფერზე ვილაპარაკო, მაგრამ დღეს ახლა დავასრულებ ამ გამოსვლას და ჩვენ აუცილებლად შევხვდებით, აუცილებლად ვილაპარაკებთ ამ თემაზე. სალაპარაკო ბევრია, იმიტომ რომ ჩვენ უნდა განვსაზღვროთ ერთხელ და სამუდამოდ და უნდა მივცეთ საზოგადოებას სრული ინფორმაცია იმის შესახებ, ზუსტი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არავითარი განსხვავებული იდეოლოგია ქართულ ოცნებასა, ნაციონალურ მოძრაობასა და მათ მარიონეტებს შორის არ არსებობს. ესენი არიან ერთი გარიგებული ძალა საქართველოს წინააღმდეგ. უიმუნიტეტო დაუცველი საზოგადოების წინააღმდეგ. ესენი არ ზარალდებიან. ხატზე მელნის როლით ჯაღმაიძე არ დაზარალებულა. ხატზე მელნის როლით არც ერთი ბრჭყალებში მეუფე ჯიპიდან არ ჩამოვარდნილა. ხატზე მელნის როლით აშკარა გახდა ის, რომ არის დაუსჯელობა, რომ აშკარაა შეურაცხყოფა ჩვენი საუკუნეების წინანდელი რელიგიის ჩვენი მრწამსის მიმართ. ხატზე მელნის როლით ლუსტრაცია მოხდა იმისი, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც შერჩევითად უდგება სამართალი. არა, მინდოდა ახლა ეთერიდან გასვლა, მაგრამ ეს რო არ ვთქვა, პროსტო არ შემიძლია რა. მამა ბასილი, რო გამოათრიეს ეკლესიიდან, მე ბავშვი ვიყავი მაშინ. ბავშვი ვიყავი მაშინ. მაგრამ თქვენ ეხლა დღეს ბევრი რო იგინებით, რო გამოდიხართ და რო ყვირი ხართ, თქვენ ხო იყავით მოწიფული კაცები, ბიჭო? ა მერეც ხო იყავით მოწიფული კაცები? მერეც ხომ იყავით ახალაიები და ისინი ციხეებში რო გაუშვეს ზოგი და ზოგი კიდე რო მაგ დადის ქუჩაში. აი ესე იგი რა ხდება, იცი, არსებობს სხვა სტანდარტი რა. მამა ბასილი რეალურად არის წამებული კაცი ჩვენი სარწმუნოებისთვის, რომელიც თავის სიწმინდეს იცავდა ხმანამოღებული. მაგრამ ეს მისაღები არ იყო ყანდორებისთვის. და აი ეს საჭურჭლეთ მტვირთველი როჟები, მეტრაკეები, მეტრაკე ჩოხოსნები ბრჭყალებში. მამა ბასილის ღირსების დასაცავად არ გამოსულან იქ, იმიტომ რომ თურმე ის არ იყო მართლმადიდებლური ქრისტიანული ეკლესია, რომელსაც მანქანით დაეტა ნაცმოძრაობა. აი ის არ იყო საპატრიარქო საზრუნავი, იქ ნორმალურ ფაქტად მიიჩნიეს, რომ მამა ბასილი თავის მრევლთან ჯერ ფეხებით გამოათრიეს ეკლესიაში, მე მრევლს თავში წიხლი ურტყეს და მერე ეს კაცი წლები გამოკეტეს გლდანის ჯოჯოხეთში. და რისთვის? და რისთვის? აი ამის თქმა მინდა მე, სად იყავით ბიჭო თქვენ მაშინ, ან დღეს სადა ხართ? სადა ხართ დღეს? და დღეს რაც ეკლესიაში მოხდა, რა ეს არ ხდებოდა? და ახალია რამე, ან ნატაია ფერაძე, ან დღეს კოლაბორაციაში მყოფი ეგრეთ წოდებული ისა რა ქვია ელისაშვილი რა, სხვა მომენტებია, სხვა სახეებია ესენი რეალობის? ჩვენ ამას ყველაფერს არ ვიცნობთ? ამაზე უნდა ვილაპარაკოთ? ამაზე არ უნდა ვილაპარაკოთ თუ უნდა ვილაპარაკოთ ამაზე? არ შეიძლება იყოს რაღაცა შერჩევა, ან უნდა იყოს რაღაცა და იყოს საზოგადოდ, ან არ უნდა იყოს რაღაცა და ან არ უნდა იყოს რაღაცა. აი ეს არის. ეს არის ის, რასაც თქვენ გაურბიხართ მთელი ამ ხნის მანძილზე. მშვიდობაში მოგახმაროთ ყველას ის ქონება, ვისაც პატიოსნად გაქვთ ნამდვილად ნაშოვნი, მაგრამ ვისაც პატიოსნად არა გაქვთ ნაშოვნი, ვინც ასე ძარცვავთ ქართულ საზოგადოებას და ქართველ ერს, რატო უნდა გქონდეთ თქვენ მშვიდობა? რატო უნდა იყოს თქვენს მხარეზე მშვიდობა? ძალიან მარტივი შეკითხვა. არ უნდა გაწუხებდეთ თქვენ იმის განცდა, ხვალ თქვენი შვილი, თქვენი ცოლი, თქვენი ახლობელი ქუჩაში რო გავა, მას ყველაზე მცირე ეტყვიან, შენ ხარ საზოგადოების მტრის ცოლი, მტრის შვილი, შენ მიუღებელი ადამიანი ხარ, შენ ჩვენ გვითხრი ძირს. გამიგეთ რაშია საქმე. საზოგადოებამ დაკარგა იმუნიტეტი საკუთარი თავდაცვის და უამრავს. უხარია რა, იცი, რომ ვიღაცა ეტყვის ამას, მაგრამ თვითონ არ იტყვის ამას, იმიტომ ეს მისი საქმე არ არის, მიაჩნია. და ბევრი ფაქტი რო იყოს ესეთი, მთელი შეგნება რო იყოს, ნაკლები ბავშვები იშიმშილებდა ჩვენ ქვეყანაში, ნაკლები მიგრაცია გვექნებოდა. და 2 800 000 კაცი არ გვეყოლებოდა ჩვენ მოტყაული გულიდან ქართული სოფლები რო იცლება და იცლება ეს მიზანმიმართულად, ეს პროგრამა რო აქვთ ქოცებს, განსაკუთრებული მიაწექით დაიცალოს სოფლები. და მერე საბოლოო ჯამში ეს რა იცით რა მოხდება? იცით რა მოხდება? აი ეს წმინდანები როა, ყლინაშვილი და ტრაქფხანამოურავი, ამათი გაправებული ქოცები რას იზამენ, იცი? წაიყვანებენ იმას ჩიჩილაკას. წავლიან ესენი, დაჯდებიან ჩინეთში და ასვამენ თავის პრავიტელსტვენი თვითმფრინავს, დაწევს ასე ჩინეთში რაღაცა, რომელიღაცა სოფელში ამათი თვითმფრინავი ტრაქს, შეხვდებიან რომელიღაცა ჭეუწყების მინისტრს და მოაწერენ ხელს, რომ რამოდენიმე მილიონი ჩინელი ჩამოიყვანონ და ჩაასახლონ, იმიტომ რომ ახლა მერე იტყვიან, რომ რა ვქნა დაიცალა ხალხი, არ არის ამას ათვისება უნდა, ამათ მოქალაქეობას მივცემ და მერე ვიღაცა ყლე გამოვა ქართული ოცნებიდან და იტყვის, რომ. დავით აღმაშენებელმა სასექნაო, ყივჩაღები ჩამოასახლა ქვეყანაშიო. მე ვიცი ამათი გეგმები და ამათი აზროვნება რა. მაგრამ ისე არიან ეხლა ეგენი ისინი რა ქვია დავით აღმაშენებლები, ჯერ ერთი დავით აღმაშენებელმა თუ ვინმე ჩამოასახლა იქ დავით აღმაშენებლის ჩამოსახლებული იმიდან რა ქვია სოციუმიდან არასდროს არავის არსად ქართველების წინააღმდეგ ხმალი არა უწევია, ერთადერთი ხალხური ლექსი არის ეს შემომეყარა ყივჩაღი და დარჩა მითოში ქართულ სიტყვაში და ვსიო მეტი არაფერი რა, ხალხურ რაღაცა ფსიქიკაში. ეს ხდება მაშინ, როდესაც სწორი პოლიტიკა იმართება დემოგრაფიასთან მიმართებაში. და ამათთან სწორი პოლიტიკა რა არის? 2,800,000 კაცის გასახლება და მეორეგვარი რო მამედოვი არის ერში? ჰა, პროსტო რა არის, იცი ამაზე ახლა რო დავიწყო ლაპარაკი ვეღარ გავჩერდები რა, ვიცი და არ მინდა რომ ნერვები მომეშალოს კიდე ამაზე სიყრმისეულად, იმიტომ რომ არ ვერ ვგრძნობ თავს კარგად. ამ დეტალებს რო გავყვე. მოვიცლი ამაზე სალაპარაკოდ, იმიტომ რომ მომაწოდეს ახალი სტატისტიკები, მე მაქვს ახალი სტატისტიკები და ამ სტატისტიკებზე მინდა ვილაპარაკო. რა მდგომარეობაში იმყოფება ქართველი ერი და ქართველი ხალხი. გმადლობთ ყურადღებისთვის, მე დაგემშვიდობებით. ყველას მოგიწოდებთ, რომ ვინც უყურებს ამ ვიდეო ლაივს, გამოიწეროს ჩემი არხი. ეს არ არის ჩემი პატივისცემა, ეს იქნება სიმართლის მიმართ მხარდაჭერა და ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდონისტური ეთერების, იმედის, რუსთავი 2-ის და პორნო შოუების წინააღმდეგ გაკეთებული ნაბიჯი. მე მოგიწოდებთ თითოეულს თქვენგან სამისკენ. ერთად ვამხილოთ ეს ნაძირლები და გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა იმ სიბილწისგან, რასაც ესენი ესე უსხამენ იმაში, რა ქვია, ფესვებში ქართველებს და ქართულ საზოგადოებას რა. ამგენისგან კარგი არ იქნება. გმადლობთ..